Ხეს დილით საოკუპაციო ძალებმა საქართველოს 6 მოქალაქე უკანონოდ დააკავეს. გოგა უზნაძე, მამუკა გელიაშვილი, ბექა ბეგიაშვილი, ტარიელ ქუჯოშვილი, ნიკა ბალიაშვილი და პაატა ბებნაძე გორის მუნიციპალიტეტის სოფელ მეჯვრისხევის სიახლოვეს დააკავეს. მათი უმეტესობა ამავე სოფლის მკვიდრია. ადგილობრივების თქმით, ახალგაზრდებთან ერთად იმყოფებოდა მათივე თანასოფლელი ჯაბა დვალიშვილი, რომელმაც გამოქცევა შეძლო. სხვა დეტალებზე დაკავებულების ოჯახის წევრებს საუბარი უჭირთ. Mi arvit şeklat kengan mesmis bir velat yaravi karakteri. Rogor arvit snopt erti çemi bidaşvili sari geliaşvili. Mamukasi xomasulden no çemi gvari saada. Egeni danarchenebi ravitsi. Şoridan vitsnop ra. Mantuyan Mecrisxevis tavzie egnula tsaro ra mantuke. და რა ვიცი, როცა კაი ცხოვრება იყო და კარგად ვიყავით, ისინი ჩამოდიოდნენ ხოლმე და არა ვიცი და ეხლა ეს რამდენი შენ დადიანი? არა, არ დადიან ხოლმე და რა ვიცი ხოლმე. იქ არის მართლმხვართები ან რამეები? მან და არ არის გონი. არა, მან და არ უნდა იყოს. რა მანძილშია საოკუპაციო ხაზიდან? მან იქნება სადღაც, რავი, როგორ გითხრათ ახლა დაახლოებით რავი, ერთი 50 მეტრი რა, ეგრე ცოტა შეიძლება მეტი, რომის შესასვლელში არ არიან იგი. ეგრეც ხო აქედანაც დაიჭირეს ახალუბნიდან. სამოცავში რო ავიდნენ, აი ვარდანაშვილი იყო, მან კიდე რა ვიცი, ბიჭები იყვნენ, ამათი ტოლი ბიჭები და თვითონ გადმოვიდნენ რუსები. ალბათ, ხო, თვითონ არ შევიდოდნენ ესენი. კარგად იცნობენ ამ ტერიტორიას. კი, როგორ არა. თევზაუბრდნენ უთ რაღაცა ხო და წაუყვანიათ, არ ვიცი, რაც არ ვიცი რა ვიბა. არ ვიცი რა გაგითხრათ, ყურე ხოლმე თქვენ არ დაკავებული. ჩემი ძმა. რა ადგილია ეს? არ ეგეც არ ვიცი კაცო. გზაში გავიგე, მაღაზიაში წავიყვანე. ცოლშვილი რა ვიგი, ქმითხა ბიჭმა და რა ვიცი. როდის ნახეთ თქვენ ძმა ბოლოსანელად? რავი, გუშინ წინა რავი. იქ ბანდ ბოქში მუშაობს რავი, ხელოსანია რავი. სხვა რაფერ არ ვიცი. სხვა დანარჩენებს თუ იცნობ და ვიცნობ, მაგრამ რავი, თქვენ შეიძლება ნახულობ ხოლმე და რავი. დადიან ხოლმე მაგ ტერიტორიაზე. არა, არ ამგონია რავი, ისე ხალხი კი მიდის აბანაუთი, აბანაუმენ ხოლმე, არ ვიცი, აი. ოკუპირებულია თუ აქეთ? აა, ეს არ ვიცი, სად მივიდნენ, როგორ მივიდნენ, არაფერი არ ვიცი, აბრა გითხრათ. ანუ მივედით მაღაზიაში ვიყავით და მაშინ გითხრეს, რომ ამ ჩემ მასალზე როგორ არის ორა და ჩვეულებრივად მივიღეთ ახლა ეს ინფორმაცია როგორ არის კარგად და დაიჭირეს, რომ არც ეგარ ვიცოდით. ახლა ვიყავით სანახავად და რო არ დაგხვდა წაყვანილიყავთო. სხვა არაფერი და სათევზაოთი იყო ტერიტორიაზე მოგვიყევით. აი რა ტერიტორიები ახლა აქ ვარ გათხოვილი, მაგრამ არ ვიცი დიდათ. მეჯვრისხევის გასასვლელში. ხო, რაღაცა ის საით არის ეგ ყველაფერი? არ ვიცი, სათევზაოთი იყვნენო და წაიყვანესო და ასე დავიმენ ხომ არ იცით? არ ეგენი არაფერი არ ვიცი. საერთოდ რაზე წაშელება არ ვიცი. ბიჭები წავიდნენ ანუ დასალებად ან რაღაცა. საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების შესახებ განცხადება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველმა მოადგილემ ალექსი ბატიაშვილმა სამი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე სუსის 2022 წლის ანგარიშის წარდგენისას განაცხადა. აქვე მინდა კიდევ ერთი სამწუხარო ფაქტი გითხრათ, რომ დღეს დილით მოხდა კიდევ 6 ჩვენი მოქალაქის უკანონო დაკავება საოკუპაციო ძალების მიერ და გააქტიურებულია ცხელი ხაზი, ჩართული არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ველოდებით დადასტურებულია უკვე მათი დაკავება და ველოდებით შემდგომ მომავლების განვითარებას. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ რაც შეიძლება მალე ეს ადამიანები დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება განაგრძობს მის ხელთ არსებული ყველა ფორმალური თუ არაფორმალური მექანიზმების გამოყენებას, რათა უმოკლეს ვადებში მიაღწიოს უკანონო პატერობაში მყოფი პირების უპირობო გათავისუფლება. სუსის ინფორმაციით, 2022 წელს ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმართულებით უკანონოდ დააკავეს 54 მოქალაქე, ხოლო ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 13 პირი.